ni erebni vat, adamiyanu vat, ratva onda vitsitraro, adamiyanu vat vat, pedni erebni vitsitraro, an emukreba, simpili, Mikhail Saakashvili's, Elena Khostarias, ჩვენს მეგობრებს, დეპუტატებს და ბევრ კიდე სხვა ადამიანს, რომელიც შიმშილობდა და მათი რიცხოვნება იზრდებოდა, იზრდებოდა, მაგრამ ეს მხოლოდ ადამიანური სიხარულია. რაც შეეხება დიახაც პოლიტიკურ, მოქალაქეობრივ ფართო გაგებით სიხარულს, ჯერჯერობით ჩვენ ვერ გავიცდით, მაგრამ სანამ ვიცით, რომ ქვეყანას ხავს უზურპატორი ხელისუფლება რეჟიმი, რომელმაც მიიტაცა სახელმწიფო, მიიტაცა არჩევნები და ცდილობს, რომ ამ რეალობას შეაგუოს მავანი. მაგრამ ამ რეალობას არ ეგუება აბსოლუტური უმრავლესობა, უკვე საქართველოს მოქალაქეებისა და ბრძოლა, რა თქმა უნდა, ისეთივე არაძალადობრივი, მაგრამ ძალიან მწვავე ფორმებითა და მეთოდებით გაგრძელდება. ამასთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში თქვენ გაგაცნობთ მომდევნო სამოქმედო გეგმას და არ შემიძლია კიდევ ერთხელ ხაზი არ გაუსვა იმ ზაკრულ მაგიდაზე დადებულ გეგმას, რომელსაც ხორცი ვერ შეესხადა. ეს გეგმა გულისხმობდა სისხლის ზღვას, დიახაც სამოქალაქო დაპირისპირებას და ის რომ არ მოხდა, მხოლოდ მხოლოდ ხელი დამსახურებაა და არავითარ შემთხვევაში რეჟიმის, იმიტომ რეჟიმი პირიქით ცდილობდა სისხლის გამოწვევას. რატომ მანამდე არ ზრუნავდნენ? რატომ მანამდე არ გამოიჩინეს ჰუმანურობა? დღეს თქვენ არ გეკნებოდა შესაძლებლობა ბოლო საათებში მოგესმინათ ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებები, სადაც ისინი საუბრობენ, აი მაგალითად მათი პარტიის თავმჯდომარე დღეს გამოსულა და უთხია, რომ ჩვენთვის მთავარიო პრინციპიო ცხოვრებაში არისო ჰუმანურობა, ადამიანის უფლებათა დაცვაო და ადამიანისო ჯანმრთელობაო და აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილებაო. არა, მათ მიხეილ სააკაშვილის როგორც ასეთის, როგორც მოკლელობა ფიზიკური კი არ ჰქონდათ დაგეჭბილი თავი და მისი გატეხვა უნდოდათ. რატო არ ჰქონდათ, იცით, მოკლელობა როგორც ასეთი დაგეჭბილი? იმიტომ იცოდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილის მოკლელობა დიახაც მათ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებდა, მაგრამ გატეხვა უნდოდათ და დროში წევავდნენ. განარემდნენ, არ შეეძლოთ ერთი კვირის წინ, ათი დღის წინ გადაეყვანათ მიხეილ სააკაშვილი სამოქალაქო ავადმყოფოში. არა, ზადაგზა ავრცელებდნენ მისი ღირსების შემლახველ ვიდეო კადრებს, ასევე აბუჩათიგდებდნენ ყოველდღიურად მას, როგორც დატყვევებულ ადამიანს და ყველაფერს. ჩვენ გასმენინებდნენ და გვაყურებინებდნენ, რომ ჩვენ გამოსულიყავით მდგომარეობიდან და ერთშვენიერ დღეს მათ საფუძველი მიცემოდათ, რომ საკუთარი სპეციალიზებები და რობოკოპები გამოეყენებიათ და საერთაშორისო საზოგადოებისთვის ეთქვათ, ისაც უკითხებთ, უნდა გავიმეორო, რომ აი რასაც გეუბნებოდით, ხახდო, ხო გითხარით, ეს ადამიანები სახელმწიფოს გადატრიალების უზემზადებოდნენ და არა დატყვევებული ადამიანის, მათი ლიდერის დასახსნელად უსამართო ტყვეობიდან. სახელმწიფოს გადამტრიალებელი ვინმე თუ არის ქართული ოცნება, იმიტომ რომ მათ აქვთ მიტაცებული დიახაც ამ ქვეყნის მომავალით და აწყო ხო თავისთავად. ამიტომ მართლაც ქეც ვიხრი ხახოთ, მოვად რო და ამაზე ბევრს ვილაპარაკებ უფრო კონკრეტული ფაქტებით, თუ რას გადავურჩით ჩვენ. ახლა ყველაფერზე არ საუბრობ კიდევ. ძალიან ხელყიდულზე ვიარეთ ბოლო ორი კვირის განმავლობაში თითოეულმა ჩვენგანმა. ძალიან მძიმე დღეები გავიარეთ, როდესაც მოწვავე საპროტესტო აქციების ჩატარება გვიწევდა და ისე გავაკეთეთ, რომ პროვოკაციას არ წარმოვიდგეთ, რაც გამოიწვევდა დაკავებებს კი არა ხახო, ამაზე სისხლის ზღვას, რომელიც უნდოდათ მათ და უნდოდათ არამარტო ადამიანებს, რომელიც ცხედან, არამედ რუსეთის სპეცსასახურების მიერ შემუშავებული გეგმის ავტორს. მაგრამ მთავარი თავგადასავალი გველოდება წინ. არც ერთი ჩვენგანი მე დავიფიცე ყველა ქალაქში და ვიარე და ვთქვი, სანამ დიახაც მიხეილ სააკაშვილი ამ უკანონო პატიმრობიდან არ იქნება დახსილი, ჩვენ ბრძოლას არ შევაჩერებთ. სანამ მიტაცებული სახელმწიფო
ქართულ ოცნებას ეჩება ჩვენ ბრძოლას არ შევაჩერეთ. აი ესე მეთოდურად ჩამოვანგრეთ ამ რეჟიმს. დღეს უკვე რაც მოხდა და არ შემიძლია ეს არ ვთქვათ, ბიხარია ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი. დარწმუნებულია, რომ ჩვენი მშვიდობიანი საპროტესტო აქციებით მხოლოდ და მხოლოდ ამ ქვეყნის მომავალს მომსახურებით და არა სხვა რამეს. დესტაბილიზაცია არ შედის ჩვენს ინტერესებში და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი ასეთ დამოკიდებულებას ჩვენს მიმართ არიჩენდნენ, მაგრამ როდესაც ხელისუფლება და რეჟიმი ესაუბრება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს საელჩოების მეშვეობით ყოველდღიურ რეჟიმში საპირისპიროს, არ არის ადვილი მათ პროპაგანდას ორ დღეში ან სამ დღეში სწორი პასუხი გასცე. და ყველასათვის ნათელია, ვის და გვაქვს უკვე საქმე. ჩვენ მარტო არა ვართ, ხახტო? მარტო არა ვართ. ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები არიან ჩვენს გვერდით, ამ ქვეყნის გვერდით, ამ სახელმწიფოს გვერდით, ამ სახელმწიფოს მოქალაქეების გვერდით, რომელთა ნაწილი ვართ ჩვენ. ამიტომ შეუძლებელია ეს ბრძოლა. თუ კი რამეზე ეჭვიანობა, ამაში ამეპარება ეჭვი. თუ კი რამეზე გამოიცდი ბოლო დღეებში, გამოიცდი ამაზე, რომ აი ამ სწორ გზაზე შემდგარი საპროტესტო აქციების გადახვევა არ მოხდეს, სადაც ერთად შანს ხედავს ქართული ოცნება, რომ დააკონსერვოს და ჩაახშოს საპროტესტო მუხტი. ვერ გამოუვიდათ, არ გამოუვიდათ, იმიტომ თქვენ ხართ ყოჩაღები, თქვენ ხართ მაგრები და თქვენ მრავალწინდახული ხალხი ხართ, ხახტო? სამოქალაქო დაპირისპირებას შემხედვარე ხალხი ხართ, წირუსუფლები ხართ. ძმათან ყოლა დაპირისპირებაში დაეცა, იმიტომ რომ სადღაც მოსკოვში იგეგმებოდა მსგავსი სცენარების განვითარება საქართველოს ქართველი მოქალაქეების ცხოვრებები და ჩვენ ვეგებოდით და ვეგებოდით ერთი და იგივე ალკეს. და გავა ისტორია, გავა წლები და ისტორია ამ ყველაფერს კიდევ უფრო ძვირფასად შეაფასებს. მოკლედ, ახლა ჩვენ არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა ამ ხელისუფლებას თქვას შემდეგი რამ, რომ იცით რა, ხალხი ჯერ კიდევ ქუჩაში არის, ახლა მიხეილ სააკაშვილის ტრანსპორტირება ჩვენ ამაღავე ვაპირებთ, მაგრამ კიდევ რაღაცა სისულელე ბუდეში დრო არ მოროშო, რომ უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინებით ჩვენ ჯერ ვერ გავახორციელებთ მის ტრანსპორტირებას, იმიტომ ხალხი რუსთაველის გავზეზე დგას, ეს საბაბიც არ მივცეთ. და ამიტომ, როდესაც უკვე ვიცით დანამდვილებით, რომ მიხეილ სააკაშვილი თანახმაა გადადის, როდესაც ვაიძულებთ ხელისუფლება, რომ ეს განცხადება გაეკეთებია, მოდით მიხეილ სააკაშვილის გადაყვანას ვაცადოთ ახლა გორის ჰოსპიტალში, იქ სადაც ჩვენ თქვით და ავიღეთ პასუხისგებლობა, რომ არანაირ საპროტესტო აქციას არასოდეს არ გავმართავთ და ვინმე თუ გამართავს ეს პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ არის პროვოკაციული აქცია, არც ერთი მისი მხარდაჭერი, არც ერთი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი გორის ჰოსპიტალთან არ გამართავს საპროტესტო აქციას, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რუსთაველის გამზირი იქნება ცარიელი და ქვეყნის სხვადასხვა ქალაქები. დიდი მადლობა დღევანდელი ბრძოლისთვის, მადლობა ხვალინდელი და ზეგინდელი ბრძოლისთვის, დაუღალავი შემაჩებული ბრძოლისთვის. ხახო, ძალიან მიყვარხართ, ვერ წარმოგიდგენიათ, როგორ პატივს ვცემთ ერთმანეთს. აი, შედუღაბდა ეს ენერგეტიკული მუხტი, იზრდება და იზრდება. ეს მუხტი გარდაიქმნება რეალურ შედეგში და ჩვენ აუცილებლად და ძალიან მალე ვიზეიმებთ ამ ქვეყნის გამარჯვებით. ხახო, დღეს ჩვენ საზეიმო არაფერი არ აგვაქვს, ჩვენ უბრალოდ ადამიანურად ვიხარია, რომ ხალხი აღარ გვიგდება შიმშილით. ანუ საზეიმოდ საერთოდ არაფერი არ აგვაქვს. სანა ბიძინა ივანიშვილი არის, ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც მიტაცებულია ისაც არ ეკუთვნის, სანამ ადამიანები დატყვევულები არიან ციხეში, ჩვენ საზეიმო არაფერი არ აგვაქვს. დიდი მადლობა კოცნით და გემშვიდობებით უთროებით. მადლობა წარმატებები და გამძლეობა ამ ისტორიულ ბრძოლაში. მითხოს და გავიმეორებ, არც ერთი ისტორიული გამარჯვება 2 და 3 და 4 საპროტესტო აქციით არ მოსულა. მოსულა დაუღალავი შრომით, დაუღალავი საპროტესტო აქციებით. დიახაც, მოსვენებას არ მოგცეთ ბიძინა ივანიშვილო, იმიტომ რომ უმრავლესობაშია ის ხალხი, ვისაც უნდა ცვლილება, ვინც დაინახა, როგორ გააკლაფი არჩევნები, ვინც იცის, რომ დაწერებს
ნდები ვინც იცის რომ ხარ მოძავადე ამას არ გაპატიებთ მაგრამ არასწორი სცენარით ვიმოქმედებთ რომელიც სისხლის ზღვას გულისხმობს ვიმოქმედებთ იმ სცენარით რომელიც ქვეყანას ისტორიულ მისაფერეზე უარს არათხოვინებს ეს არის ოჯახის წევრობა დიდი ევროპული ოჯახი მაგ ხედველობაში დიდი მამობა კონცენტრირდება